მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქინდერა და დღეს წარმოგიდგენთ Roblox Steal a Brainrot-ს. მგონი სწორად ვთქვი, როგორც იქნა. ხო, ნუ მოკლედ მეორე რებირთს გავაკეთეთ და მესამე რებირთი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად დღეს, მეოთხე რებირთიც უეჭველი უნდა გავაკეთოთ დღეს. ნუ იმედია გავაკეთებ. და რა ვიცი რა, გუშინ წინა ეპიზოდში გავაკეთე ორი რებირთი, რა ძალიან კარგია, ძალიან კარგი. აჰა. კარგი, მოდით დავიწყოთ, ფული ავიღოთ აქედან. უკვე ორჯერ მეტის ვიღებთ, ორჯერ მეტს ვიღებთ, რაც არის ძალიან მაგარი. ძალიან very good, ძალიან very good არის, ამიტომ რაღაცები უნდა გავყიდოთ. ვეღარ წარმოვთქვი ეს სიტყვა რა იყო ანდრო? რა. გადის. მიდი, წადი. იდი ხო, წადი, ვაიმე, ვაიმე, პაცო. წადი შენაერს. მამაჩემი ეძებდა. ვნახოთ აბა. რამე კაი თუ გამოილის, დაგიბრუნდებით. რაღაცები დავაფიუზე. აი ესენი. და ზუსტად 30 წუთში აქ რა ხდება? აჰა, მეთქი რაღაცა. გამოიარა კარგად მეთქო. აჰა, ზუსტად 30 წუთში იქნება ეს ფიუზი. იმედია 30 წუთში რამე იქნება წესიერი რა. იმედია. აი ამან გამოიარა და ვერ ვყიდულობ ვერანაირად. წარმოგიდგენიათ? აი ვერანაირად. აუ იმენა რა, გამიტყდა მაგარი. აუ ჩემი რა. აუ შეიძლება ახლა ეს. აუ კაი რა. აგრე გამიტყდა. ახლა ხაზ ავიღე აი ეს 1000-იანი, ნუ ჩვენ 2000 გვაძლევს. თუ მე არ ამიღია ბიჭო. მეორე სართულზე ხო არ განთავსდა თავისითე? აუ კაი რა. მგონი მეორეზეა? არა ბიჭო. არა ფულიც იმას გადაირიცხა. აუ კაით ბიჭო რა, რატო შვება ამას? ვინმე ამიხსნით კომენტარებში? აუ რა დებილობაა ბიჭო. აუ ფულიც დამახარჯია. ენა რა. რა ბოლოქს კი არა დებილობა არის. საშინელება. ფუ რა. დაგიბრუნდები. ოპა, ეს ლეჯენდარი, მაგარი ლეჯენდარი წამოვიდა და ესეც მითიკი. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, კიდევ კარგი პირველივე ავიღეთ. ჩვენ ავიღეთ პირველმა. ახლა იმედია მე ვიყიდე ესეც. წინა ხან ვიყიდე ძმაო და რავი გაქრა იმენა. მეთქვი ხალხს ვანახებ და არა ძმა. იმენა არ მოვიდა ბაზამდე და უეჭველი უნდა დავკეტოთ ეს. კარგი. всё დადგა. როგორც იქნა და ორმაგი როგორ გაიმენა ფულს ლაწალაწნით ვშოულობთ. ძალიან კარგია რა. ესეც ესე. 4 წუთში შემდეგი ლეჯენდარი დასპაუნდება და ეს ლეჯენდარები უკვე ტვინი წაიღეს უკვე ამ ლეჯენდარებმა, ყველა ცუდი ლეჯენდარები არიან. აი მესამე ჯერ ვნახე უკვე ის ლეჯენდარი. რამე წესმიერმა ხო შეიძლება რომ გამოიაროს. არა ძმაო, იმენა დებილობამ უკანასკნელმა დებილობამ უნდა გამოიაროს. აი ლეჯენდარმა გამოიარა ამან, კიდევ კარგი გამიმართლა და ჩემთან მოვიდა რა. აი იმენა რა. მე სულზე გავსწარი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი ვითარდებით უკვე. შემდეგი რებირთისთვის, რებირთი თუ რებირთი თუ რაც გვია.. მკუშები და მუშები. აჰა, შემდეგი ძმაო. აი, ესეც ავიღეთ, ძალიან კარგი. მე რა მოდიან რა. მოდიან და მოდიან ჩემთვის. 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 ხო, კარგი ხარ. ძალიან კარგი. მომწონს ეს განვითარება, უკვე ძალიან ბევრი მოდიან და აი ამის დალოდებაც აღარ მიწევს რა. ძალიან. სულ ახლა ხაზს დავინახე, გავარკვიე რა, რომ როდესაც ვინმე რამეს იყიდის, შესყიდვა შეგიძლია რომ გაყვე რა. მგონი 200 000-იანი იყიდა ის გოგრა კი არა, საზამთრო რო არის. აი მაგ იყიდა და 200 000-ად იყიდა და 300 000-ად უნდა მეყიდა მე. ანუ გამოსყიდვა შეგიძლია თუ რაღაცა შესყიდა რა თავიდან. ხო და ძალიან კარგია რა ეგ. რო დაგასწრებენ უნდა მიხვიდე, გამოგლიჯო ხელიდან. ეხლა შევამჩნიე რა სწრაფად გადის დრო. 30 წუთი და ნახევარი საათიდან დარჩა ზუსტად 13 წუთი რა. ძალიან სწრაფად გადის დრო რა ვიდეოს განახების დროს. იმენა რა, ვერც კი იგებ რა და ეს ძალიან კარგია და ჩვენ რო შეხვდა very good რა და უნდა გავყვეთ ახლა რომ ვინმე დებილმა არ წაგვტაცოს ჩვენ. ვერაფრით ვერ ავიყვანე ძმაო რა. იმენა ტვინი წაიღეს. ბოლოს 400 000-ად ვიყიდე, მაგრამ მერე დავანებე თავი, მეთქი შენი იყოს წადი. დავანებე თავი. სულ რაღაც ხუთ წამში ნახავთ, ხუთ წამში რა მაგარ თრახავს ნახავთ აქ. თრახი იქნება სასწაული, ეს ბეისი დავკეტოთ და თრახი უნდა იყოს სასწაული რა. აი აქ. აი აქ. ზუსტად 11 წამში თრახი იქნება სასწაული. გადი აქედან ბიჭო. წაიხარ, წაი. მიყიდე ეს. ზია. თრახიც მორჩა. მოუგეთ რა. აუ, კაია, всё, მაგარი მოხოდილები ვართ რა. შემდეგ რებირთსაც მალე გავაკეთებთ რა. 7 600 000 გვაქვს. დაგვრჩა ბევრი რა. ბევრი არ დაგვრჩა, ბევრი ვაფშე არ არის ეს. აი აქედან მაინტერესებს რა გამოვა რა, მაგრად. ნახოთ აბა რა იქნება და თუ არ მომეწონა, რავი რა, ვიტირებ. სადღაც ერთ წუთში ავაგროვე აი ეს. არ მეგონა ასე მარტივად თუ ავაგროვებდი, მაგრამ რა მაგარი ფეთები მყავს, ფეთები რა. ნუ არ ვიცი რა ზუსტად რა ქვია, ფეთებია, ფეთები რა. ისეთი მაგარი ფეთები მყავს, ავაგროვებდი, აბა რას ვიზამთ. მე ნაწვალებ რა, ასე მეტად ნაშოვნი. აგროვებულია ყველაფერი. იმისთვის რომ გავაკეთო ისა, რაც დაგვრჩა ფეთები. ტრული მერე ტრულიჩინა და ჩიმპანზინი ბანანინი გვინდა ეს ისინი. ტრულილერო ტრულინინა თუ ტრულიჩინო ბუმბინი ჩორისტინი თუ რაღაცა თუ პარომო ტრიპი ტროპი ტროპა ტრიპა. აუ იმენა დებილობები აქ. კაი დაგიბრუნდებით რა რომ ვიპოვი ამათ. აი ორივე ერთად ავიყვანე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. всё რა, ამათ ავიყვან ახლა. ამას ვნახავთ ან? ანუ იტოგში რა. ესენი გავიკეთო. რებირთს გავაკეთებ ახლა რა. ის თუ არ გადმოვა, რა ვქნა ახლა მე? სულაც არ მაინტერესებს, მთავარია ეს რებირთს გავაკეთო. გავაკეთოთ ეს რებირთი.. აჰა, რებირთის გაკეთებული. შემდეგი რებირთი არის 35 მილიონზე. და სამი cash multi გვაქვს. Very good, very nice. ხო და ლავილა. Very good არის რა ყველაფერი აქ. და ეს იყიდე რა. ხო რა. არ შეგვიძლია აქ. მასე. ხო, არა დამინდოდა. არა უშავს რა. რაც მთავარია, მაინც კარგად გვაქვს ფული და ნუ ფული რა, გავაკეთეთ ისა. ამას რა უნდა? სულელია თუ გიჟი? აუ, ჩემი ბიჭო. მალე მიდი. კინაღა ყველაფერი გამიქრო, ბიჭო. სულელი იყო, ვინ იყო ეს? კარგი რა. გაგრძელებას ახლა აზრი არა აქვს არანაირად, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოვა. იტოგში რა. ძალიან კარგი განვითარება გვქონდა. ნუ განვითარება რა. იყო რა. ერთი რებირთს გავაკეთეთ, გადავიდით. მეოთხე, ანუ მესამე რებირთზე გადავიდეთ, ახლა მეოთხეზე უნდა გადავიდეთ მალე, შემდეგ ვიდეოში ალბათ გადავალთ. და რავი, თუ მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, რა თქმა უნდა, და აუცილებლად გამოიწერეთ არხი და peace.